ვალმარკი იყო და არის ერთ-ერთი კომპანია, პირველი კომპანია, რომელმაც საქართველოში დაიწყო საკვები დანამატების შემოტანა და შესაბამისად ამით მედიცინაში შეიტანა ძალიან დიდი წვლილი. Walmark-ს აქვს კარგი რეპუტაცია, მუდმივად გვანადივრებს სიახლეებით. Walmart-ის მიმართ სანდოობას იწვევს რიგი ფაქტორები. პირველ რიგში ხარისხი, გამოცდილება, რადგან წლებია უკვე Walmart-ი გვთავაზობს უაღრესად ხარისხიან პროდუქციას, რომელიც თამამად შეგვიძლია გამოვიყენოთ პაციენტებში. განსაკუთრებით სიმპათიას იმსახურებს ისეთი კომპანია, რომელიც ხარისხიან პროდუქტს აწარმოებს. ამიტომ Walmart-ი ნამდვილად არის ამ ნიშან-თვისებით გამორჩეული კომპანია. საკვები დანამატები 21 საუკუნეში ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს ჩვენი ორგანიზმის ჯანმრთელობისათვის და საქართველოშიც შესაბამისად მნიშვნელოვანი არის მისი გამოყენება ყოველდღიურ ცხოვრებაში ჩვენი ნორმალური ცოლიმყოფელობისთვის. საკვები დანამატები უნდა გვივსებდეს ზუსტ თერაპიულ სამიზნეს, ზუსტი დოზებით, იყოს სანდო, იყოს უსაფრთხო და იყოს კარგად ამტანი პაციენტისთვის. ვიტაფეროლს საკმაოდ დიდი როლი მიუძღვის დ ვიტამინის ცნობიერების ამაღლებაში, რადგან ძალიან ბევრი კამპანია ჩატარდა, მათ შორის მახსენდება ესეთი მიიღე მზე, რომელმაც საკმაოდ ფართომასშტაბიანი ინფორმაცია მიაწოდა მთლიან ქართულ საზოგადოებას დ ვიტამინთან მიმართებაში და კონკრეტული რეკომენდაციები მივიღეთ თუ როგორ ვუმკურნალოთ დ ვიტამინით როგორც ბავშვებს, ისე მოზარდებს და ხანდაზმულებს. Walmark-ის ერთ-ერთი გამორჩეული პროდუქტი გახლავთ ვიადერმი, რომელიც შემოვიდა საქართველოში და დანერგა ძალიან სწორად კონცეფცია პრინციპში, რომ სილამაზე იწყება შიგნიდან. კანი, თმა და ფრჩხილი არის სარკე ორგანიზმისა, თუ რა პროცესები მიმდინარეობს შიგნით ორგანიზმში, ნივთიერებათა ცვლის თვალსაზრისით. და ვიადერმმა მოახერხა ამ კონცეფციის დანერგვაც და ის არ აწესრიგებს მხოლოდ და მხოლოდ კანის სტრუქტურას ან თმის და ფრჩხილის სილამაზეს, ის იწყებს თავისი კომპონენტებით, თავისი შემადგენლობით ნივთიერებათა ცვლის მოწესრიგებას, რაც თავისთავად უზრუნველყოფს შემდგომში ჩვენი სხეულის ესთეტიურობას და სილამაზეს. გილოცავთ 10 წლის იუბილეს და ვისურვებდი, რომ კიდევ მრავალი 10 წელი გეზეიმოთ. აქვე მინდა მივულოცო Walmark-ს 10 წლის იუბილე და ვუსურვო წარმატება, ყველაფერი საუკეთესო და პორტფოლიოს გაფართოება. Walmark-ის 10 წლის იუბილე არის საქართველოში ოპერირების. მე მინდა მივულოცო, ბევრი წარმატება უსურვო და კიდევ უფრო მეტი კმაყოფილი მომხმარებელი, რაც რა თქმა უნდა მათ წარმატებაზე კიდევ უფრო მეტად აისახება. მინდა მოგილოცოთ Walmark-ის 10 წლის თავი, ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის ხარისხიანი ევროპული კომპანიების არსებობა ჩვენს ბაზარზე. ეს ამ ტიპის პროდუქციას, რომელიც Walmart-ი ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას აწვდის, არის ძალიან მაღალი ხარისხის და ამ ტიპის პროდუქცია ზოგადად განსაზღვრავს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის ჯანმრთელობასაც და მისადმი ხელშეწყობას, ამიტომ მინდა რომ დიდი ხანი ძალიან მნიშვნელოვანი კონტრიბუცია შეიტანოთ ჩვენი მოსახლეობის ჯანმრთელობაში და კიდე მეტი წარმატება მოგველოცოს.